საღამომშვიდობისა. ეთერშია ყვითელი ყუთი. დღეს ჩემი სტუმარია დიზაინერი, მომღერალი მარკუს მეტრეველი. საღამომშვიდობისა მარკუს. მიხარია რომ ჩემთან ხარ სტუმრად? მე ძალიან და მინდა აღვნიშნო რომ საოცრად გამოიყურები, ძალიან მაგრა გიხდება ეს ვიზუალი და ეს პროფესია რომელიც შეითავსა. გისურვებ წარმატებებს და ძალიან დიდ რეიტინგს. ძალიან დიდი მადლობა. დღეს მე შენ მოგიწვია ისეთ თემებზე სასაუბროთ. რომლებიც ესე ფართო მაყურებელში არ გაჟღერებულა. მე შენ ამყვითელ არა ნუგეშ ვაი იცი როგორ ეშინია ხალხს მოსვლა? ეს მე ზართულია პირად. არაფერი შეში არ არის პირიქით. იმედია ლოიალური იქნება ჩვენი ურთიერთობა. ხო, ჩვენს ყვითელ სავარძელში ჩაჯდომა ბევრს ეშინია, მაგრამ მართლა საშიში არაფერი არ არის. უბრალოდ გულწრფელად ვისაუბროთ და ცოტა უცხო თემებზე, რაც ყველა მარიცის ისეთს ახლა. მაგრამ სანამ საუბარს დავიწყებდეთ, ახლა მე გაგაცნობ ჩვენი თამაშის წესებს. თამაშის დაწყებისთანავე შენ ხარ 1000 ლარის მფლობელი. ყოველი სწორი თუ არასწორი პასუხის შემთხვევაში შენ გემატება ან გააკლდება თანხა 200 ლარის ოდენობით. შენი ცხოვრების დღემდე გაუხმაურებელი დეტალები ჩვენს ვირტუალურ ყვითელ ყუთშია მოთავსებული. და ხუთი ძირითადი შეკითხვა უკვე გარანტირებულ თანხას იძლევა. მაგრამ შენ შეგიძლია ეს თანხა გაზარდო. მაგიდაზე გვიდგას ორი ყვითელი ყუთი, ერთში მოთავსებულია შეკითხვა, მეორეში დავალება. იმ დავალებას შეგვისრულებ იმ შემთხვევაში, თუ ამ შეკითხვაზე არ მოისურვებ პასუხის გაცემას. ესეც შენი ნებაა. კი ბატონო, მზად ვარ. საზოგადოებას გონია მარკუს მეტრეველი რომ ცხოვრობს ბოჰემური ცხოვრებით, კლუბური ცხოვრებით, ძალიან ბევრი ფართები, კოკაინი, გართობა, მოკლედ ეს ყველაფერი ჩემი არ არის სინამდვილეში. როგორია მარკუს მეტრეველი სინამდვილეში? არის ძალიან მარტოსული ადამიანი, რომელიც მთელი ცხოვრება ეძებს ნამდვილ სიყვარულს. შემსულ ეკლესიაში და უთქვამს ძალიან აგრესიულად ვხდელს. მოიხსენით ქუდი, მოიხსენით საყურე, მოიხსენით სათვალე. ნუ გაცვიათ ეს, ჩაიცვით უფრო გრძელი. მინდა რომ გავექცე ამ ყველაფერს და ვიპოვო ჩემი თავშესაბარი, ჩემივე სხეულში და აი ამ ადგილში, სადაც ყოველდღიურად თითქმის მოვდივარ და სრულიად მარტო პოულობ გამოსავალს, რომ ვიპოვო სიმშვიდე და განმარტოვდე და ჩამოყურმავდე საკუთარ თავს. ღმერთთან მინდა მივიდე ისეთი, როგორიც ვარ. იქ არ მივდივარ რაღაცა იმიჯით, იქ მივდივარ ისეთი, როგორიც ვარ და უნდა მიმიღოს ღმერთმა ისეთი, როგორიც ვარ. საკუთარ თავში ბევრი რამ არის ისეთი, რაც არ მომწონს და შევცვლიდი სიამოვნებით. ეს არის ძალიან ხისტი ვარ. შემიძლია დღეში ერთ წამში დავანგრიო ურთიერთობა, რომელიც ცნობით ვაშენე მაგალითად და გადაუსვა ხაზი. ერთ-ერთი ყველაზე დიდი სინანული, რაც მაქვს, ის არის, რომ ჩემი შვილები არ არიან ჩემთან. იმედია გამოვასწორებ ძალიან მალე. ხანდახან გარემოებები არ გვიშვებს და ვცდილობთ რომ ჩვენც ვითამაშოთ და მოვირკოთ ნიღაბი გარკვეულ ეტაპებში და გარკვეულ საზოგადოებაში. ვცდილობ რომ ვიყო გულწრფელი. ხანდახან არა გულწრფელი, რას ვიზამ. ბავშვობაში მოხდა ისეთი ამბავი შენს ცხოვრებაში, რამაც ძალიან დიდი ფსიქოლოგიური ტრავმა დატოვა შენზე. მოდი მე დავსვამ შეკითხვას. კი ბატონო. და ამ შეკითხვიდან გამომდინარე მე ვისაუბრებ, ხო? უცხო პლანეტელებთან შეხვედრა ქონია? მიუხედავთ იმისა, ეკა რომ ეს თემა ზოგადად საზოგადოებისთვის არის ძალიან ისეთი აბსტრაქტული, ძალიან ბევრი უყურებს ძალიან ისე ირონიულად ამ თემას. ჩემ გადმოსახედიდან და გამოცდილებიდან მინდა ვთქვა და დავადასტურო რომ ეს არსებები არსებობენ. 90-იან წლებში ძალიან გახმაურებული თემა იყო და ფაქტი, როდესაც სოფელი დიღომის გორაზე დაჯდა ფრინავი თებში. მე მაშინ ცხოვრობდი დიღმის მასივში და მე-13 სართულზე იყო ჩვენი სახლი და ჩემი აივნიდან ზუსტად ჩანდა ის ფერდობი. ეს იყო ღამის 3-4 საათი, როდესაც რამდენი წლის იყავი უკაცრა? მე მგონი 7-8, ძალიან პატარა. ანუ ვერ მოგეჩვენებოდა რაღაც ამ რუბლის ან განათების. იმიტომ რომ ეს იყო ძალიან დიდი ნათება, ისეთი ნათება რომ გამეღვიძა და ვარ საწოლში, ლოგინში, წამოვდექი და ხედავ აივნიდა რომ
ძალიან დიდი ნათება, თითქმის მთელი ქალაქი არის გაანთებული, მე ესე მომეჩვენა მაშინ. ავდექი, წამოვდექი საწოლიდან და ვხედავ, რომ ძალიან შორიდან გადმოდის ორი მწვანე თუ ლურჯი შეფერილობის ძალიან მაღალი არსება. თვითონ ისინიც დაინახა. კი, კი. რაღაც ძალიან ცირე ნაბიჯები და ნაბიჯებით გადაადგილდებიან. ამდენად ახლოს იყვნენ შენ? არა, შორს იყვნენ. მე ვხედავ ამას აი ამ ბორცვზე და უცბად ჩემი საწოლის წინ იყო ძალიან დიდი მაგი და დაბლა იყო ხალიჩა და ძალიან ძიმე იყო ეს მაგი და მოკლედ და უცბად ვხედავ რომ ყველაფერი გადაიწია, ყველაფერი ჩაიწია ბოლომდე სახლში, ჩამოიყარა ნივთები, სათამაშოები, ყველაფერი გადმოიყარა წინ, ასევე ტელევიზორი იყო ბოლომდე ჩაწეული, სავარძელი, დივანი, ჩემი საწოლიც კი და ეს ორი არსება დგას ჩემი საწოლის წინ. არა. აი ეხა რო ყვებ, ვიცი საგოდებ ახლა ამაზე დაიწყებს. არა, მაშინ მარტო შენთან რატომ ანუ სამეზობლო ვიღაცა არა ვერავინ არ დაინახა? დედაჩემმა დაინახა, დედაჩემი იყო ამის მომსწრე. როცა დედაჩემი გამოვიდა უკვე, ანუ ჩვენ მქონდა რაღაც წამების ურთიერთობა, წამებში ხდება ეს ყველაფერი. მე ვიყავი გაოგნებული და იმდან შოკირებული ვიყავი, რომ რაღაც დაგიპნოზებული ხმა ვერ ამოვიღებ. ხედავ ამ ორ არსებას, რომელიც მოვიდნენ არსაიდან. შიშიც რა თქმა უნდა. შიში და სტრესი და შოკი და მე ვარ რაღაც გაყინულ სიტუაციაში და უცბად დედაჩემი რომ ხედავს ამ მომენტს, უცბად ყველაფერი ქრება, ითიშება. მე ვრჩები შუა სახლში ცარიელ, აი ამ ცარიელ გარემოში, ყველაფერი ჩაწეული დაბლა და ვხედავ როგორ უცბად ეს სინათლე ქრება და მიდის ეს ფრინავითებში, სადღაც იკარგება ძალიან სტრაპ, ეს ხდება წამებში, ისე რომ თვალს ვერ და ყველაფერი დაუბრუნდა საწყის. არაფერს არ დაუბრუნდა. დედაჩემი იყო მოწმე იმისა, რომ ეს ყველაფერი სახლში იყო, ყველაფერი ჩაწეული, ეს ძიმე ნივთები და მე ვიყავი შოკის შეკურებულ მდგომარეობაში, გაყინული და ვერ მაღებინებდა ერთ ნახევარსაათი ხმას. მათი მოსვლის მიზანი რა იყო? რა არ ვიცი. აი მე რაც ფაქტი იყო, ეს შემიძლია ვთქვა, რომ ეს იყო გახმაურებული ფაქტი საქართველოში. ბევრმა მე მგონი რამოდენიმე უფოლოგმა იცის რაც მოხდა მაშინ 90-იან წლებში საქართველოში და ეს მოხდა ჩემ თვალ წინ. და ამის შემდეგ ჩემი სოციხედლობა იმდან შეიცვალა, სხვანაირად ჩამოყალიბდა, რომ სხვანაირად ვხედავ დღეს სამყაროს და ისეთი არ არის ჩემი მდგომარეობა, როგორც ეს საზოგადოება მიცის. სინამდვილეში სხვა ადამიანი ვარ, უბრალოდ ესე აი ამ სიტუაციაში ხედავს მასა და მაყურებელი, იმიტომ რომ ეს ასეა საჭირო. და იმის მეერე თუ ქონია რამე კონტაქტი, ან კიდევ თუ განმეორდა? რამოდენიმე კვირაში იყო, თუ თვეში აღარ მახსოვს, მე სოფელი მქონდა, სოფელ ნაგომებში და ზუსტად იქ ასევე თავაშობდით მე და ჩემი მეგობარი, სასაფლაოები იყო ძალიან ახლოს და ეკლესია დანგრეული და იქ იყო ზუსტად იგივე ვარიანტი, ფინავითებში დაჭდა, მე ამას ვხედავდი, ჩემი მეგობარიც ხედავდა, ისევ ორი არსება იყო გადმოსული, რომელიც რაღაცებს ნივთებს ეძებდნენ თუ არ ვიცი მოკლედ რა შვებოდნენ და ისევ აი ამ რაღაც თვითონ რაღაცა აღმოაჩინეს თუ რაღაცა გამოკვლევებს ატარებდნენ, ისევ შევიდნენ ამ ნათებაში, ფრინავითებში იყო სავარაუდოდ და გაუჩინარდნენ. აი ეს ორი სიტუაცია და ძალიან ღრმად რაც მახსოვს, ეს იყო ჩემი ბავშვობიდან. ეხა მოზრდილობაში, ოდესაც ცხოვრობდი უკვე საბერძნეთში, დედაჩემმა დაინახა, რომ გადავიღეთ ფოტოები. და ძალიან ბევრი ფოტოს მაღლა ფოტოზე აღიბეჭდა. კი, არის და ძალიან მინდოდა რომ მეპოვა. მაგრამ რას გადაგეკიდნენ? არ ვიცი, ძალიან მინდოდა რომ მეპოვა ეს ფოტოები, რომ ვენახათ, მე მენახებინა თქვენთვისაც. უბრალოდ ძალიან ბევრი სახლები მაქვს ცხოვრებაში გამოცდილი და ქალაქებიც და არ ვიცი ეს ფოტოები სად დაიკარგა და აი ამ ჩემს ზევით არის ფრინავითებში გაჩერებული. ჩემთვისაც იყო ეს შოკის მომგვრელი, როცა დედაჩემ მანახა. ეს ფსიქოლოგიურად როგორ მოქმედებს? ალბათ ჯერ ერთი სტრესი, შიში, არა? იცი რა, ბავშვობიდან ვიცოდი რომ ჩვენ არ ვართ მარტო. მაგრამ არაფერს არ გერჩიან მიხთი უკვე. არა, რატო გაკითხავენ? არ ვიცი. არაფერი არ იცვლება, რამე აიქნებ, რამე ნიშანია, რადიკალურად რამე იცვლება, ან რამე მოვლენის წინ რაღაცას გეუბნება, ან უცხოპლანეტელები მაშინ ჩდებიან იმ ადგილზე, სადაც რომელიმე ქვეყანა განიცდის გარკვეულ ცვლილებას
პროგრეს ან რეგრეს, ან რაღაცა ძალიან დიდი ცვლილებები. ჩვენგან არ უნდა მიდიოდნენ მაშინ. არა, ჩვენთან 90-იან წლებში იყო ძალიან დიდი ცვლილების დასაწყისი. კი. როდესაც იცვლებოდა უკვე წყობილება, გადავდიოდით თავისუფლებისკენ, მივდიოდით, ნუ თუ თავისუფლება ქვია ამას და მივდიოდით განვითარებისკენ და ვერანაირ დამარწმუნებს იმას, რომ ეს ყველაფერი არის ტყუილი და ბლეფი, ძალიან ბევრი ამაზე იცინის და მე მეცინება, რომ როგორ შეიძლება რომ მარტო ამ სამყაროში ვიყოთ ჩვენ. არა, ეგ რა თქმა უნდა, კი. და ამის შემდეგ მე ჩემი დამოკიდებულება მოგ ძალიან ბევრ ლიტერატურას გავეცანი. რა თქმა უნდა, ეს ამერიკაში რო არის ეს ბაზა, იმის ისტორიებსაც უვეცნობი და სულ მაინტერესებს მოკლედ უფოლოგია. უფოლოგები იყვნენ შენთან მოსული და სამწუხაროდ აიყვნენ. ჩემს ცხოვრებაში ძალიან დიდი სტრესი გამოიცა და მე ჩავიკედე ჩემს თავში. ამის გამო კიდე ჩემს შეულებს ცდილობდა რომ წავიყვანეთ მაგალითად ფსიქოლოგთან ეკლესიაში, რომ უფრო დაახლოებულიყავი რელიგიას, თუმცა მე ბავშვობიდან ძალიან რელიგიური ვარ. და ეს ჩემთვის სიახლე არ იყო. Ну, ამან რა თქმა უნდა არ მიშველა და ნენელა ჩემს თავს დავეხმარე და გამოვედი ამ მდგომარეობიდან. იმის მერე აღარ ძალიან მინდა რომ კიდე იყოს, მაგრამ ძალიან მაინტერესებს, მაგრამ სამწუხაროდ არა. მადლობა გულახდილი საუბრისთვის და შენ ხარ 1200 ლარის ფულ. სუპერ. მოდი ახლა ვისაუბროთ საბერძნეთზე. ბავშვობაში შენ მშობლებთან ერთად ლათენამდე ჩასასვლელად ძალიან რთული გზა გაიარე, მე როგორც ვიცი. საზღვარზე იყო პრობლემები, ყველაფერი წაგართვეს მაშინ. აი რა მოხდა და რატომ? მამაჩემი იყო ინჟინერი და მოღვაწეობდა საბერძნეთში და მოკლედ ჩამოვიდა მამაჩემი იმისთვის, რომ წავიყვანეთ მთელი ოჯახი საბერძნეთში. Sorry, ნერვი ვლობ. დავტოვეთ თბილისი, კარგად მახსოვს, როგორ შემოდიოდნენ ტანკებიდან, ჩვენ როგორ გავდიოდით ქალაქიდან, ერთ ავტობუსში ჩავალაგეთ მთელი ნივთები, მოვაგროვეთ რაც კი ქონდა, ძვირფასეულობა, ჭურჭელი, ყველაფერი და დავტოვეთ მოკლედ თბილისი. უნდა გაგველო ოსეთი, მე რომ უნდა ჩავსულიყავით მოსკოვში, ეს ყველაფერი ავტობუსით ხდება. მე რომ ჩავსულიყავით ბულგარეთში და მე საბერძნეთში. ძალიან დიდი გზა, უაზროდ გაწელილი გზა. შემოვლითი, ალბათ ხანერად ხო მაშინ არ შეიძლებოდა. და ამის საუცლებელი იყო რომ შეგვეცვალა ჩვენ გვარი და მე გვიყო ოსური გვარი. და ესეც მოხდა რა თქმა უნდა. Ну, გააჩერეს ავტობუსი, რუსი მესაზღვრეები იყვნენ და ძალიან ვერაგი სიტყვებით და ძალიან ცუათ იქცეოდნენ, გლანცხავდნენ ჩვენ ქართველებს, იმიტომ რომ მიხვდნენ რომ ჩვენ არ ვიყავით ოსები და ვიყავით ქართველები, რომლებიც იპარებიან სხვა ქვეყანაში და მიდიან. საცხოვრებლად სხვა ქვეყანაში და ну შეგვიყვანეს ჩვენ მე და ჩემი мама, ჩემი ძმა, რაღაც ბუნკერი იყო ის თუ ну რაღაცა მოკლედ ბუნკერში და დაიწყეს იქ ჩვენი ვერაგი სიტყვებით ლანძღვა, რომ ჩვენ ვართ მოღალატეები, ჩხრეკა, შეურაცხყოფა, ფიზიკური ძალადობა. რა თქმა უნდა, ჩემს და ჩემს ძმაზე ნაკლებად, ეს მახსოვს ძალიან ცუდად. და რა თქმა უნდა, დედაჩემს რაც კი ძვირფასეულობა ჰქონდა, თანხა, ყველაფერი საბუთების გარდა ყველაფერი წაგვართვეს. Ну, როგორც იქნა, ესეთი შეურაცხყოფილები წამოვედით ცხინვალიდან, ჩავედით მოსკოვში და ну, ჩვენ გავიარეთ ცოლობრივი გზა, გვეძინა აეროპორტში, სადგურებში, ანუ თითქმის ქუჩაში ვიყავით იმისთვის, რომ ხო, ტოლვილების და ეს ძიმე ხო, ჩვეულებრივი ტოლვილები, აი ძალიან ძიმე პირობებით. ამხლა გზარო შემოვიარე და ჩავედით საბერძნეთში, დამხვდა ქვეყანა, სადაც ყველაფერი არის ნათელი, ლამაზ ფერებში, საოცარი ხალხი, ულამაზესი გარემო და ვიგრძენი რომ ეს არის ჩემი მეორე სამშობლო. თან აქაური 90-იანების მერე ის სულ სხვა სამყარო. მაგრამ გვარის გამოცვლა 4-ჯერ რატომ მოგიწია? იმიტომ რომ ჩვენ წავედით აქედან ოსური გვარით, მე საბერძნეთში ჩავედით, უნდა ქონოდა ჩვენ აუცილებლად ბერძნული გვარი, რომ აგვიღო საბუთები, აუცილებლად რომ ისე არ მოგცემდნენ და არ მოგცემდნენ მწვანე საბუთს, რაც არის იმის გარანტი, რომ შენ იქ სამსახურს იპოვე. და მე როცა მივიღეთ უკვე საბუთები, მე უკვე დავებრუნე ჩემი გვარი, ნამდვილი გვარი. მე დაიწყე სიმღერა. არა, ესე არ არის, ეკა. მე დავიწყე სწავლა. ბერძენ ბავშვებს კარგად ვსწავლობდი. ბერძენ ბავშვებს ვილებით გაიტანე. ვილებით, იმიტომ რომ არც თამაშობდნენ ჩემთან, არც მეგობრობდნენ. როცა გავდივით ხოლმე დასვენების დროს გარეთ, არავინ არ მეკარებოდა, თითქოს რაღაცა მჭირდა. და მქონდა ყოველთვის ოცნება, რომ მალე მოვიდეს ის დრო, რომ მე ჩავიდე საქართველოში და აი ეს ოცნება იყო ჩემი. რაც არ უნდა წარმატებული იყო იმ ქვეყანაში, მაინც მეორე ხარ, მაინც მეორე ხარ ის ხოვანი და მაინც არა ხარ შენ ბერძენ. და მუდმივად სტუმარი ხარ. მუდმივად სტუმარი ხარ, კი. სიმღერა რო დაიწყე. ჯული მასინომ გამიშვა ერთად ყველაზე დიდ ბუზუკებში. ბუზუკები არის
ძალიან გრანდიოზული სცენა, სადაც ყოველ შაბათ კვირას მეგავარსკვლავები გამოდიან, მერე უკვე დამწყები მომღერლები აგრძელებენ უფრო მსუბუქ რეპერტუარს და ესე ენაცვლებიან მომღერლები მომღერლებს და შოუებს აკეთებენ ძალიან გრანდიოზულ სცენებზე. Ну, მე ვარ ახლა ამ აჟიტირებული ესეთ სიტუაციაში ვარ, მოხვდი ამ თანავარს ვარსკვლავეთში. Იქ ვარ, სადაც მე მინდოდა მთელი ცხოვრება და ჩემი პირველი lightbox-ი, ესეც ჩემს წარმოუდგენელი იყო, გააკრეს ათენის ქუჩებში. 2500 კაცი ეტეოდა იმ დარბაზში და წინა მაგი და დაბრუნდა ორმა ადამიანმა, მე მგონი. და მე შემოვიდა და მითხეს, რომ იცი რა არის მარკო, ეს ორი წინა მაგი და რომელიც დაბრუნდა ძალიან ძვირია, ყოველთვის მომღერლების, ანუ სცენის წინ მაგიდები ძალიან ძვირია და მე მგონი, შენი ქვეყნიდან არიან ქართველებიო. აუ, ისე გამეხარდა, მეთქი ან მამაჩემი იქნება, ან დედაჩემი, ან რაღაცა სურპრიზი მიწყობა მეთქი. ხა გამოვედი სცენაზე და თვალებით ვეძებ ვინ შეიძლება იყოს ის ქართველი. ხო და ვერ ვიცანი ვერავინ. დაიწყეს ყვავილების სროლა. შოკში ხარ, თან მღერი ხარ და თან ძალიან ბევრს ასმას სვავენ. იმ მომენტში თქვი რომ დღევანდელი დღე შედგა. შევდივარ კულისებში ძალიან ბედნიერი, მაშინ მქონდა არც ისე დიდი ჰონორარი როგორც პირველი დამწყები მომღერალი და შემოდის მიმტანი დღის ბოლოს პოდნოსით და პოდნოზე დევს რაღაც ქვითარი. აწერე 3600 ევრო. მე მადლობა მეთქი და ეს ვისთვის არის მეთქი ეს ჩეკი? ეხლა ბედნიერი სახით უყურებ, რომ მითხრან, რომ თქვენია, ვიღაცამ გამოგიგზავნათ. მარკო, თქვენად საიბერო ჯენ დაბლა ქართველებიო. ესე თქვეს რომ აი მე მარკოს თანო საიბი ვარ თუ და თანხა არ გვეყო და აი ამ დაანჩენ თანხას მარკო გადაიხდის. ალა! აი რა მოყევი? აი იმ დღიდან შენ გადახდები ნე? აღარასდროს აღარ ვენდობა. რაც დააკვდა შენ 3600 ევრო ორი კვირა მუშაობ გადამეხა. რა სირცხე. და მე ვიცი რომ კიდე იყო რაღაც ინციდენტი რომელმაც არანაკლებად დაგაზიანა შენ. მოხდა ისე რომ ხდება ძალიან შემზარავი ქურდობა. ძარცვა მაღაზიის და ამ ძარცვაში იმ პერიოდში ამ ძარცვაში მონაწილეობს ქართველი და ყველაზე საინტერესო ის იყო რომ იმ ქურდის ძმა ძალიან ცნობილი ადამიანი არის ხო იცი რა არის სამწუხაროდ კი ესეა თუმცა ამაზე საუბარი არ მინდა იმიტომ რომ მაგრამ შენ იცი მისი ვინაო რა თქმა უნდა მოდი მე დავსვამ შეკითხვას აა ვინ იყო ის ცნობილი ადამიანი, რომლის ძმაც ათენში ქურდობის ბრალდებით დააკავა? ო ეკა, ჩემო კარგო, ამას ჩემი მორალი არა, კი ბატონო, შენი გადასაწყვეტია, რომ არ მაქვს საშუალებას რომ ეს თქვა, იმიტომ რომ მე არ მინდა ვინმე ცხოვრებას რამე ზიანი მივაყენო ან ჭრილი. მაგრამ მაშინ შენ ხარ 1000 ლარის მფლობელი. 200 ლარი დავკარგეთ არაუშებს. ამავდროულად რამოდენიმე კვირაში ხდება საშინელი მკვლელობა საბერძნეთში და კლავენ ერთ-ერთ ძალიან ცნობილ ლეგენდარულ მსახიობს ქართველმა მოკლა. ყველგან ვინც დასაქმებულია ქართველებს ამოწმებენ, საბუთებს ითხოვენ და მე ვარ არხეინად ისე რომ მე არაფერი არ მემუქრება. მე მუშაობ როგორც ბერძენი მომღერალი საბერძნეთში. და არა ბერძნული გვარით ქართული გვარით მეტრეველი, მაგრამ მიცია რომ წარმომავლობა მაქვს იტალიური, იმიტომ რომ მეტრეველი მაინც რაღაც იტალიასთან ასოცირდებოდა მათთვის და არავის არ დაუსვია შეკითხვა მარკო აი ქართველი ხარ? ყველა მიცოდა რომ ვარ ბერძენი, მოკლედ ათენიდან და მუშაობ ესე წარმატებულად საბერძნეთში. მოხდა ის ერთ ჩვენიერ დღეს რომ ეს ქართველი ხალხი ხო ძალიან ბევრჯერ ისეთ რაღაცებს აკეთებს რომ გცხვენია სამწუხაროდ და ყოველთვის ამას მალავდი. ყოველთვის ვიყავი აი ადვოკატი ქართველების რომ არა ესენი უბრალოდ რაღაც რთული მომენტი აქვს და ამიტომ შეიძლება რაღაც შეცემა მოუწოდოს ცხოვრებაში. ყველა არ არის ესეთი, ნუ უყურებთ ყველას ესე. მაგრამ მუშაობ ერთ-ერთ ძალიან დიდ ბუზუკებში. მიბარებს ამ ბუზუკების მეპატრონე რომ მარკო თუ შეიძლება რომ შენ საბუთები მომწეო რომ ეფორიაში გავატარო ან შემოსავლების სამსახურმა რომ ნახოსო. ეხლა მე რა დამემართებოდა? შენ ამ დროს იტალიელი ხარ საბერძნეთში? ოღონდ არ მითქვამს რომ იტალიელი ვარ, იცის რომ რაღაცა ვარ ევროპელი. არც იმას აღნიშნო რომ ქართველი. არა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან შერცხვენილი და შევაწყობილი ვარ. 2-3 დღის შემდეგ მიმაქვს საბუთები და ჩემი უფროსი გაოგნებული სახით მიყურებს. გავა როგორ ასე მგონია მე იქ მოვკვდივ, სო იქ დავამთავრე ცხოვრება და პასუხით მარკო
ისე იორგიანოს მარკო შენ ქართველი ხარ და ესე ამაყად თითქოს ყველაზე მაგრები ვართ კი მე ქართველი ვარ და მე რა ანდოს გარეთ რა ხდება ქართველების დევნა კრიმინალი ვინ ვის კლავს მომღერლებმა რომ გაიგო რომ შენ ქართველი ხარ ძალიან დიდი პროტესტი იქნება ჩვენთან კოლექტივში და ამიტომ მე მგონი რომ უნდა დაისვენო ანუ კონტრაქტს წვეც ხო კონტრაქტი მაქვს 3 წლიანი კი ესე დავრჩი სრულიად უკაპიკო ჩემ ოჯახთან ერთად ძარელ სივცეში მარტო ჩემს თავთან ეხლა ამ კრიმინალზე რო საუბრობდით და რა გამახსენდა წლების წინ თეატრი ვიყავით გასტროლზე და ჩვენი მძღოლი ვინც იყო ისეც დავყავდით აქეთ იგი ერთხელ გაგვატარა იმ უბანში რომელსაც ქვია ომონია ომონია ეს გიდობასაც გვიწევდა ეს ზღური და გვითხრა რომ აი ამ უბანშიო ფულის დახურდავება ან რამის ყიდვა კი არა და გასეირნებასაც არ გირჩევთო გეთანხმები აი აქ სულ არის კრიმინალი რაღაცა ქუჩაში ყრიან ეს მათხოვრები ლოთები ნარკომ ვიღაცა და აუცილებლად მოგატყუებენო გაგძარცვავენო წაგართმევენო და ძირითადი აქ არიან ქართველებიო არა მარტო ქართველები არიან, იქ არიან პაკისტანელებიც, ალბანელებიც, ინდოელებიც, თუმცა იქ ძალიან ბევრი კარგი ქართველიც იკრიბება. ალბათ, ჭიამეპარება, მაგრამ ხდება ერთმანეთს კვირის. ეს იმდენია და ისე ჩანს მერე, რომ სამწუხარო ძალიან იმასაც სახელს უკარგავს. სამწუხარო ძალიან ბევრი ადამიანია, ისეთი რომელიც აი იმ კარგ ქართველებს, რომლებიც შრომობენ თავიანთი შვილებისთვის, თავიანთი მეუღლეებისთვის, ზოგი არის ჯანმრთელობის ფონზე წამოსული, ზოგი გაჭირვების, ზოგმა ბინა დაკარგა, ნუ 1000 პრობლემა. ძალიან ბევრი კარგი ქართველი მუშაობს საბერძნეთში და ძალიან საყვარლები არიან და აქ მოვიკითხავ ისინი. ამათ გამო ალბათ პრობლემაა. თუმცა არის რამოდენიმე გუნდი და დაჯგუფება, რომელიც აი ჩირკს სხებს აი ამ ადამიანებს. და მეც აღმოჩნდა ერთხელ ეგეთ სიტუაციაში, ოდესაც მეც მირჩენდა რომ მარკო ომონიაზე არ გახვიდე. არ გაიო, მაგრამ მელატრებოდნენ ქართველები. ქართული ხმა მენატრებოდა, ქართული ყველაფერი მენატრებოდა, თუნდაც საკვები, ჟურნალები ყველაფერი ომონიაზე იყიდებოდა. და ნუ 1000 ერთხელ გავილოდი ხოლმე და რაღაც რომ მოუკრავდი ქართულ საუბარს, ხმას აი იმ სიამონო და თავი მეგონა საქართველოში. ერთ შენიერ დღეს ვიყავი ომონიაზე, რაღაც ჟურნალები ვიყიდე თუ კარგად მახსოვს და იქიდან დამამახსოვრდა ძალიან ცუდი მოგონება ის რომ იქ ქურდული სამყაროს წარმომადგენლებიც იდგნენ და უყურებდნენ სიტუაციას ორი ძალიან ნეგატიური ადამიანი, აი ახსავს ერთ ვარძლით, ქართველი, ვარძლით რაღაც შეურაცხყოფელი სიტყვებით ხვდება თვითონ რაღაცა ვალი მოქს მისი. ხელები დამიკავეს, დამიწყეს რტყმაღუნ მსუბუქი რაღაც შეშინების ვარიანტში და მას იარაღი. და ეს ყოველდღე ესე ვთქვათ ახევის მიზანი. და ველმინი ბერძნულად, მე მაინც ბერძნულად ვსაუბრობდი, რა ხდება, რა მოხდა, ანუ რატო რა გინდათ. და ქართულად ისეთი სიტყვები მითხეს, რომ აი ნუ ამის გახსენებაც არ გვინდა. მომეცი ბიჭო, რა ფულიც კი, რა ფულიც გადაგიხადეს დღეს ბუზუკებშიო. ტიპებიც მახსოვს, რომელი ქალაქიდან არიან, ისიც ვიცი, გავიგე რა თქმა უნდა. და ჩემი 2-3 დღის დამუშავარი ყველაფერი მივეცე. და აი ესეთი სიტუაცია მოხდა საბერძნეთში და ხდება ამაზე უარესობა. მოდი მე დავსვამ შეკითხვას. ვინ იყვნენ ის ქართველი კრიმინალები, რომლებმაც ფული გამოგზალეს? მოდი თავს შევიკავებ ამ პასუხზე, ხო? ესე ჯობია. ვასილ არის ფლობელი ხარ. არა უშავს. კარგი. შენინება ვილაპარაკოთ იმაზე, როგორ მოხდი მიხალის ასლანისთან, ერთ-ერთ ცნობილ დიზაინერთან. შენ მასთან ცხოვრობდი ხო რაღაც პერიოდი? თავდაპირველად მინდა ვთქვა, რომ მიხალის ასლანის ეს არის ლეგენდარული ადამიანი, ეს იყო ლეგენდარული ადამიანი საბერძნეთში, რომელმაც შექმნა დიზაინერი, რომელმაც შექმნა მთელი მოდის ინდუსტრია. და ერთ-ერთი აღიარებული და სამაგალითო ადამიანი მთელი საბერძნეთისთვის. და მითუმეტეს ჩემთვისაც. მე როგორც ციცი საზოგადოებამ ბავშვობიდან მიყვარდა დიზაინი, სამოდელო სფერო და რა თქმა უნდა სიმღერაც. ყოველ ცოცნებად მქონდა ის რომ ოდესღაც გავიზრდებოდი, აუცილებლად ამ ადამიანს შეხვდებოდი და მეც გავხდებოდი დიზაინერი. და ერთ ზაფხულს გადაწყვიტე რომ წავსულიყავი ტინოზე და მესვენა და
გემში ჩვეულებრივად დავინახე რომ არის ბღდელი, რომელსაც ძალიან დიდ პატივს ცემენ, მომიახლოვდა და რაღაც დამეწყო საუბარი. საიდან ვარ, ვინ ვარ, სად მივდივარ? Და მე აღფრთოვანებული ვარ, რომ ბღდელი მე საუბრება ჩემს წმინდა ადამიანი იმ პერიოდში, ესე ფიქრობდი. Და ჩემს ძალიან ბევრ ამას ნიშნავს. Ну შოქში ვარ, რომ ესეთი რაღაცა ხდება კიდე ჩემს თავს. Და მეუბნები რომ მე მიყვარს ესა და ეს მომღრალი ვაფასებ ამას, ბერძენ მომღრალებზე მაქვს საუბარი და გადავიდ დიზაინერებზე და მათ შორის დიზაინერები, აი მიხალი ასანი ჩემი ოცნების ადამიანი რომ გავიცნო ეს როგორც დიზაინერი ლეგენდა ადამიანი და იღიმება ძალიან წკნარად და მეუბნება ბედიმო, შვილო ჩემო, იცი რომ მიხალი ასანი ჩემი მეგობარია. Კიდე რომ გაგაცნო დაუფიქრებლად უთხარი რა თქმა უნდა მინდა რომ გამოცნოთ მეთქი და დაუჯერებელ სამყაროში აღმოჩნდი უცბად. სანამ მივიდოდით მიხალის ასლანის ვილამდე მე ვიყავი შოკში, პარალიზებული და ვერ ვიღებდი ხმას. იღება კარები ამ საოცრება ვილიდან, ვილის კარები და ხვდება ძალიან ესე ფსუბუკად ჩაცმული ლეგენდარული დიზაინერი მიხალის ასლანის. და როგორ მოხდა მერე რომ შენ 6 თვე ცხოვრობდი ხო მასთან? კი. მოთხარი რომ ჩემი ოცნებაა რომ გავხდე წარმატებული დიზაინერი მეთქი და დავიწყო ხატვა, ვისწავლო ხატვა და თან მუსიკოსიც ვარ მეთქი და მარკო, იცი რა არისო? მე მზად ვარ იმისთვის რომ ახალგაზრდა ადამიანს მოვკიდო ხელი და ჩემ პროფესია ვასწავლო. Ну ай წარმოუდგენელი იყო ეს ყველაფერი და მე იმ ხელა სახლი მაქვს აქ რომ შენ შეგიძლია რამდენი ხანიც გინდა იმდენი ხანი დარჩეო. თან იცხოვრე, თან გასწავლე და მე საქმე უნდა გავაკეთო აქ და უნდა დაგეხმარო თან რაღაცა გავაკეთო. არა, არაფერი არ უნდა გააკეთო, მე ყველაფერი უზრუნო ყოფილი მაქვსო. უბრალოდ შენთან საუბარი საინტერესოა და ვისაუბროთო და შენ გასწავლე ყოველდღე, შეგასწავლე ამ პროფესიაზე. ეგრეც მოხდა ნამდვილად. არა, რატო ვერ ხდები? გეტყვი, ერთ ორ თვეში მეუბნება ესეთ რაღაცას რომ მარკო, მე არ მყავს შვილები. მე აღყავს არავინ იმისთვის რომ ჩემი ეს იმპერია გააგრძელოს და ჩემი ბიზნესები მართოს. თელ ჩემს ინტერესებს, ჩემს ქონებას, ჩემს მომავალს შენ ნელ-ნელა აითვისებ და გადმოგაყვარებ. თქო, უნდა ეხლა ეს ჩემთვის იყო ზღაპარი, წარმოუდგენელი სასაცილო იმ პერიოდში ხვდებოდი რომ ეს არარეალური იყო, რა თქმა უნდა, რაც შეომთავაზა. და მე ესე ოკეი, დავთანხმდი რა თქმა უნდა, დაურაგე ჩემ შოლებს გაგიჟებული კი არა და ნუ აი არ ვიცი რა მდგომარეობაში ვიყავ, რა თქმა უნდა ჩემ შოლებს ეს ყველაფერი ძალიან სხვანაირად მიიღეს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე ვიცი რომ მას უყვარდა პატარა ბიჭები და იმათაც ეჭვი აიღეს რომ რაღაცა სხვა ინტერესი ქონდა შენს. კი, კატეგორიულად გამაფრთხილეს რომ სასტრაფო დამატებული არ გაეკარო წამოდიო. იმ დღესვე წამოსულიყავი ტრინოზე და მე ძალიან გამიკვირდა. ხო, რა შვილა დაყვანა რის ხო? რა შვილად, რის შვილად, რა პრობლემა აქვს ახლა მიხალის იმისი, რომ შენ გადმოგაბაროს მთელი ქონება და შენ არაფრის გამო. არაფრის გამო და ესე ქუჩიდან რო იტყვიან მოსულ ადამიანს, რატო უნდა გადაუფორმოს მთელი ქონება. თუმცა, შემდგომში გავიგე რომ ეს სამწუხაროდ ახლა გარდაცვლილი და არ მინდა საუბარი, მარტო მოკლედ ვიტყვი ლაკონურად რომ ის ისე არ იყო როგორც მან შემოთავაზა და იყო სულ სხვა კუთხით. უნდა წასულიყო ვითარება და ამიტომ სხვა შემოთავაზება იყო, ანუ სხვა სიტუაციაში აღმოჩნდებოდი მე როიქ დაგჩენილიყავი. ამიტომ კი, მაგას ვამბობ. ხო, გასაგებია. ამას მე ვერ გავაკეთებდი, იმიტომ რომ ეს ჩემ გზა არისო, ეს ჩემი გასავლელი გზა არისო, ეს ჩემი ცხოვრება არისო. მე რო ესეთი ცხოვრება მდომოდა, ეკა, მე ახლა აქ შენთან არ ვიჯდებოდი და ყველაზე მარტივი საშუალება რომ გახდი ცნობილი გახდა ძალიან პოპულარული ევროპაში მითუმეტეს აი ამ გზით. ბევრი გამიგია რომ აი მარკო არის, ალფონსი, დიდარ ქალებს. კი, ეს ჭორები შენს გარშემო არცხრებს. ძალიან დაბიო ჭორები და მენტალიტეტის, მაგრამ მე მათ უსმენ და მეღიმებ, იმიტომ რომ მათ მე მარიციან ჩემი ნამდვილი მე ვინავარ და მხოლოდ აი ამ ჭორებს და უაზრო ჭორებს და დაყნობილ ინფორმაციებს ავრცელებენ. ძალიან საინტერესო იყო ალბათ ის პერიოდი, იმიტომ რომ ძალიან ბოჰემურად ცხოვრობდა თვითონ და შენც ამაში ჩართული იყავი, ხო? და ძალიან ბევრი. მოდი კითხვას დავსვამ და მე გავაგრძელოთ საუბარი. პირველად კოკაინი მიხალის ასლანისმა შემოგთავაზა? ხო. რაც შეეხება კოკაინს, ეკა, საქართველოშიც და ევროპაშიც კოკაინი ჩვეულებრივი მოსული თემაა. საქართველოში უფრო საშინლებები ხდება, მინდა გითხრათ და
რა თქმა უნდა, ახლა იქაც ესეთ საოცარ ადგილზე ეს იყო ძალიან ბევრი. Тем чуулебриви амбави, раткомде. Чуулебриви амбави, ეს ყველგან იყო, სადაც გამოვაყავდი ხოლმე, თქვათ, თუ ოდესღაც დაჭირდებოდა ამ ადამიანს წამალი, რომ ჩამეტანა და მიმეწოდებინა წამალი, გამოვაყავდი თუ არა უჯრას. კოკაინი ხდებოდა ფქვილივით. ხო. კოკაინიც და ნუ ძალიან ძვირფასეულობა, მათ შორის ძალიან ბევრი ფული და არას არ მქონია იმის აი ცდელობაც კი. ნუ თუნდაც ერთი 500 ევრო ამეღო, ან 100 ევრო, ან 50 ევრო. შენ არ გიჭირდა ახლა ისე რომ ხო შეიძლება ეგეც არის. ხო. შეიძლება ეგეც არის. მაგრამ ნუ მაინც ხვისი როგორ უნდა წამოიღო და როგორ უნდა აიღო და მოკლედ ეს ძალიან ბევრი იყო იქ. და არ გაგისინჯავს არასდროს. აი ვინც კარგად მიცნობს. კარგი ახლა ერთხელ გაგეზინჯა რა იყო. აი მართლა არო ჩემი არა ეს. ინტერესის მე რა. სიგარეტს არ ვეწევი, არ სვავ. კოკაინს არ მოვიხმარ. მოგეთ კარგი სასიძა. იცი რა, თუმცა საინტერესოა ამ მდგომარეობაში როგორი იქნება ჩემი თავი. ძალიან საინტერესოა ჩემი, მაგრამ ვერ რისკავ, იმიტომ რომ მეშინია. ყველაზე ძალიან მეზიზღება და ძულს ჩემი თავი არა ფხიზლ მდგომარეობაში. როდესაც სვავ სასმელს ერთ ორ ჭიქას და ცოტა ისე ვარ, უკვე მეშინია რაღაცა ისეთი ექსცენტრიული არ მოვიმოქმედ. ანუ პირველი შემოთავაზება კოკაინის მასთან იყო კავშირში. კი. ესე იგი მოიგე 200 ლარი, მოგაგებინე როგორც იქნა. 1000 ლარის ფლობელი ხარ. რითიც დავიწყეთ ისე ვიქ მოვიდეთ. აუცილებლად დაგპატიჟებს ფინჯან ყავაზე თუ დამთანხმდები. ამ თახის შემდეგ. არა, მე წავალ რესტორანში. კარგად და მე ყველაფერზე ჩექს გავ. კარგი, კარგი. ეს აპრობირებული ხო ესდება. შენ ხშირად ხარ რესპონდენტი სხვადასხვა გადაცემებში და ბევრჯერ გისაუბრია შენს მეუღლეზე, შვილებზე, რაღაცაში. ამიტომ მე არ მინდა რომ გამეორდე და მათ შევეხო, მაგრამ მე ვიცი რომ შენ ახლა ხარ შეყვარებული და რაღაც ახალი და საინტერესო ხდება შენს ცხოვრებაში. დაქორწინებას აპირებთ. ეკა. იცი რა არის? სიყვარული ხო ყველაზე დიადი რამა, რაც ადამიანმა აუცილებლად გამოცადოს და მე ბედნიერი ვარ, რომ ამ მდგომარეობაში ვარ ახლა. ძალიან მიხარია. ხო, აი, ზოგადად ადამიანი, რომელიც ახლა არის ჩემს გვერდზე, ეს არის ჩემთვის უდიდეს, ყველაზე მაგარი მეგობარი. რა თქმა უნდა, უმაგრესი ადამიანი, რომელიც აი ამ ჩემი ცხოვრების განმავლობაში გავიცანი. ყველაზე კეთილშობილი, ლაღი და პატარა ბავში, რომელსაც შეიძლება ძალიან ძედი გაფრთხილება. მოგვიყვები, სად გაიცანი, ვინ არის? ჩვენ გავიცანით ისეთ სივცეში, რომელიც იყო ჩემთვის ასევე ძალიან უცხო და გასაოცარი, ციხეში. მქონდა კონცერტი, კი, აქვე მოვიკითხავ ყველა ქალბატონს დროებით, რომელიც დაკავებულია და მალე დატოვებს. ქალთა კოლონიაში, ხო? ქალთა კოლონიაში, კი, მქონდა კონცერტი, ძალიან კარგი კონცერტი იყო სხვადასხვაორის. და აი ამ კონცერტზე გავიცანი ეს ქალბატონი და იმ შემდეგ ჩვენ მეგობრობთ და ძალიან მიყვარს. ეს იყო სასწაული. როდესაც შედიხარ ციხეში და იცნობ ადამიანს, რომელიც ისე გიყვარდება ერთი დანახვით, რომ მე ამჯეროდა, რომ ერთი დანახვით სიყვარული მოსულა და ოკეი, შეიძლება, მაგრამ ეს ის მომენტი იყო, რომელიც გამოვცადე და მართლაც არსებობს ერთი დანახვით სიყვარული. ეს იყო ის ძლიერი ადამიანი. ხო. ის ძლიერი მეგობარი, დაქალი ძმაკაცი, რომელიც მე აუცილებლად გჭირდებოდა. არა, ისე რა მართლა რა ბედია. შენი მომავალი მეუღლე გაიცანი ქალთა კოლონიაში. ქალთა კოლონიაში, კი. იმიტომ რომ მისი ცხოვრებაზე, ჩემი ცხოვრებაც დაახლოებით უკავშირდება რაღაც ციხეს. დაახლოებით. მოდი დავსვამ შეკითხვას. რა სფეროში მოღვაწეობს თქვენი საცოლე? ო, სამწუხაროდ სფეროს რა ქვია, ამაზე ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ეს ძალიან პირადულია და ეს ჯერჯერობით საიდუმლოა. კი, საიდუმლო და არც ვარ მზად ამისთვის, რომ ეს ყველაფერი ფართო საზოგადოებამ გაიგოს. მაშინ ისევ 800 ლარი გაქვს. ესე იგი ყავაზე გვეყოფ. ყავაზე კი. მოდი გადავიდეთ ყვითელ ყუთებზე. კი ბატონო. მე რა თქმა უნდა შეკითხვას არ დავსვამ თუ შენ პასუხის გაცემა არ მოგინდება, ამიტომ რაღაცა მინიშნებას მოგცემ. კითხვა ეხება თქვენს მიმართ განხორციელებულ მუქარებს. გინდა ამაზე საუბარი თუ არა?
მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ძიმე არის ეს ყველაფერი ჩემთვის და არა ადამიანური, ამ ეტაპისთვის თავშევიკავებ და ამაზე არ ვისაუბრებ. მიუხედავად იმისა, რომ უნდა მესაუბრე, იმიტომ რომ მუქარა ეს არ არის, არ შეიძლება დღევანდ 21 საუკუნეში მუქარა, ეს არის ძალადობა მუქარა, ყველაზე ვერაგი რამ, რაც შეიძლება ადამიანმა მიიღოს ადამიანისგან. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ ამაზე უნდა მესაუბრა, არ ვისაუბრებ და თავშევიკავებ. კარგი, კი ბატონო. რის გამო იყო, არც იმას არ გვეტყვი. არც ამის გამო, არა. სასწაულს უკავშირდებოდა, არა. არა. დღესაც გზდება ეგ მუქარები? არა, დღეს საბედნიეროდ. მაშინ დავხუროთ ყვითელი ყუთი და გახსენი დავალება. ვა, რა საინტერესო. შენს დავალება უფრო გაინტერესებდა. აუ, კი. იმიტომ არ მიფასო. რა მის, ისეთი არ იქნება იმედი, ხო? არ ვიცი, ნახე, წაგვეკითხე რა წერია. უნდა მართო ვერტფრენი. ვერტფრენი რა მაგარია. ხო წამო. მე წამო, ხო აღეშინია. აუ, ძალიან მაგარია. ერთი ფრენა გამოვცადე, ისეთი კარგი იყო, ხო ვერტფრენი. ძალიან მაგარია. ძალიან, იმედი შეძებ. ძალიან საინტერესო გავერთობით. მე კი მომავალ ხუჩაბათამდე გემშვიდობებით, სიუჟეტი არ გამოტოვოთ. გამარჯობათ. როგორ გძანდებით? აი ხარ კარგად. როგორ ჩანს დღეს ვიფრენთ, ხო, გავფრინდებით. შემოწმული უკვე დაუარე პრინციპში ყველაფერი და ეხლა გამოვიყვანთ, მოდი. ჩვენ თუნდა გამოვიყვანო? კი, მოდი, ეს მოგყარე კი. წავიდა. ეს მართლა არ ვიცი. Всё. ეს მოდი, მოტრეოთ, მოდი. გარისაცინა აღდგა, დავაყენოთ. ეს ხო. მანამ გაუშვებს და მე კიდე ქარახანიში დაგვაკ შევატრია სიორო მე დიახ ახალ ვიზუალს იყოს ეს ვაი ანუ ამას ვკედებ ხელს და კი შეხედე იქით მარჯვენა მარცხნიდან როგორ მოქმედებს ხედა ეს ერთი მარჯვენა მარცხნიდან უკანა მხარე და კუდი უკვე არის პედლებით მართვადი. ეს არის ზევით ქვევით, ეს არის მარცხნივ მარჯვნივ გადახრა განმოხრა. რამძიმია. რა არის? მედი. არა, სამუშაოდ მომიყვანეთ, ხო? აბან, წავედით საფრენან და ძალიან მიყვარხართ, იმედია ბედნიერად დაუბრუნდებით. ჯანმრთელები. მაგარი, აი ძან. დიდი მადლობა ისევ ფორმულას და ყვითელ ყუთს აი ამ საოცარი თავგადასავლისთვის. ძალიან დიდი მადლობა. სუპერ. Thank you.